შალვაჯეირანა შვილი საქართველოში საკუთარი ქონების დასაბრუნებლად ჩამოვიდა. იგი 37 წელია რუსეთში ცხოვრობს. აცხადებს, რომ ლომსის ფლობელებმა მისი კუთვნილი 150 კვადრატული მეტრის ფართი მიიტაცეს. მეზობელი ქვეყნის მკვიდრი ამბობს, რომ 1 კვადრატულ მეტრში $250 თავაზობდნენ, თუმცა მან მყიდველს უარი უთხრა. რის შემდეგაც ლომსის მეპატრონეებმა ტერიტორია თვითნებურად მიითვისეს და გაარემონტეს. შალვაჯეირანაშვილის თქმით, მას საუბარი კომპანია ველაჯიოს გენერალურ დირექტორთან ჰქონდა, რომელიც ლომსიაში 100%-იანი წილის მფლობელია. იგი საკუთარი ქონების დაბრუნებას სასამართლოს ძალით აპირებს. Ну телефонებში მელაპარაკებოდნენ, ასე 37 250 დოლარი კვადრატი, მე ახლა ვერც ხო უთხარი, არც ხო უთხარი, არც არა უთხარი. მე უთხარი არ მოკიდოთ ხელი, გაანებეთ თავი. ეს თქვენი არ არის და შეეშვით, კაცო. ჩამოვალ ვილაპარაკეთ. მე ლაპარაკობდნენ, ჩამოდი, როდის ჩამოხვალ. მე წავიდა მუქარები წავიდა ტელეფონებში წავიდა. სადამ აქვს მე ოფისი, მას მეკითხებოდნენ. ლომსიას რა უნდა, ლომსიას მე ვერაფერი ვერ გავუგე, კაცო. თუ ყაჩაღობა არის, მაშინ და კანონი არ მოქმედებს, მაშინ მე უნდა ვიცოდე მაშინ და წაიღონ მაშინ. კი ბატონო, ეს ყაჩაღობით თუ მიაქ, მაინც წაიღონ. მე მინდა ვისარგებლო კანონით. მე კანონს ვიცავ მე და მე არ მინდა დავარღვიო ეს კანონები და მოგმართავ ტელევიზიასაც და პოლიციასაც და ხვალ ალბათ მე პროკურატურაში მივალ, სასამართლოში და დავიქირავებ ერთი ადვოკატს და ვიმოქმედებ. კომპანია ველაჯიოს გენერალური დირექტორი შალვა ჯეირანაშვილის ბრალდებას ეხმიანება. ლევან კალმახელიძე ექოსთან სატელეფონო საუბრისას აცხადებს, რომ სასტუმროს მშენებლობის დროს მათ სიტყვიერი შეთანხმება ჰქონდათ დადებული. მისივე თქმით, ჯეირანაშვილმა უარი შეთანხმებაზე მას შემდეგ განაცხადა და თანხის დამატებაც მოითხოვა, როდესაც შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. კალმახელიძე შენობის რეკონსტრუქციისა და ფართის გათავისუფლებისთვის დაახლოებით ორ თვეს მოითხოვს, რის შემდეგაც ჯეირანაშვილს კუთვნილი ქონება დაუბრუნდება. მუქარის წერილებზე კი ველაჯიოს გენერალური დირექტორი ირწმუნებს, რომ მსგავს ქმედებას ადგილი არ ჰქონია. უნდა საუბარი იყოს და თუ რამეა გასაკეთებელი ამაზე შეთახში რემონტის გაკეთებია, ჩამოვიდოდა თვითონ და მოყვიდი და ამფასა. მე ისე აღმოჩნდა, რომ არ ვიცი ეტყობა, ანუ მადაგაიხსნა, რომ ჩამოვიდა რა, ესე ვთქვა, ნახა უკვე გაკეთებული რაც არის და მოითხოვა სტარახოვით $300,000. მაგის ფათი იყო და ჩვენ მაგის გარეშე შეგინდ რომ შევიდები. გადმხსნა, მისი ოჯახის წევრებთან ჰქონდა კონტაქტი, გადაგვალაგებინეს იქ არსებული ნივთები, მიგვითითეს კიდევაც, და ხარო ეთქვა რომ არ შეგიშვე. და დაეკეტა კარები, ხა ძალით არავინ არ შეუმტრევდა, ავდგებოდა ავაშენები ახალ შენობას. ამ დოკუმენტაციის თანახმად მფლობელს სრული უფლება აქვს საკუთარი ქონების დაბრუნება მოითხოვოს, ამბობს ადვოკატი ნუგზარ სამარჩიშვილი. მისივე თქმით, თუ არანაირი ხელშეკრულება არაა გაფორმებული მესაკუთრესა და იმ ადამიანს შორის, რომელსაც ფართი აქვს დაკავებული, მეპატრონეს შეუძლია იგი პასუხისგებაშიც მისცეს და სასამართლოს ძალით ტერიტორია დაატოვებინოს. ამ დოკუმენტების თანახმად სრული უფლება აქვს მიმართოს სამართალდამცავ ორგანოებს და მოითხოვოს, თუ არის თუ ხელყოფილია მისი ეს ქონება, ეს 611,500 კვადრატული მეტრი ფართის მქონე რესტორან მესხეთის, ყოფილი რესტორან მესხეთის ტერიტორია, რომელიც ამჟამად დღესდგომარეობით მის საკუთრებაშია. თუ ეს ხელყოფილია და სხვა ვინმე ხელს უშლის მის ფლობაში, მოითხოვოს ამ ხელშეშლის აკვეთა. შალვა ჯეირანაშვილმა პოლიციაში განცხადება რამდენიმე დღეა შეიტანა. იგი კუთვნილი ქონების დაბრუნებას სასწრაფოდ მოითხოვს. როგორ დასრულდება მესაკუთრეებსა და სასტუმროს მფლობელებს შორის დავა ამ დროისთვის უცნობია. თუმცა სადავო 150 კვადრატული მეტრით სასტუმროს ადმინისტრაცია უკვე წელიწად ნახევარია სარგებლობს.